ვაგზავნებთ რუბრიკას სტუდიის გარეთ ერთი დღე ადმინისტრაციულ ერთეულში და ამჟამად ვიმყოფებით ლეძაძამეში. ლეძაძამის ადმინისტრაციულ ერთეულში 6 სოფელი შედის. ტურისტებს ვისაც გსურთ რომ ზაფხული გაატაროთ სენაკში, აუცილებლად უნდა ეწვიოთ ბეთლემს, სადაც შეგიძლიათ დაიმუხტოთ დადებითი ემოციებით. ისიამოვნოთ სათავგადასწავლო და დასასვენებელი ატრაქციებით, დატკბეთ უნიკალური ბუნებით, აღმოაჩინოთ და შეისწავლოთ ისტორიული ადგილები. ამის შესაძლებლობას ადგილობრივი ხელისუფლების მიერ ბოლო წლებში განხორციელებული მასშტაბური პროექტები იძლევა. ახლა კი ერთ-ერთი პროექტის შესახებ, რომელიც ტურისტებისა და ახალგაზრდების განსაკუთრებულ ინტერესს იწვევს. პროექტი სენაკის ეკონომიკური განვითარება ტურიზმის ხელშეწყობის გზით, რომელიც ბეთლემში, მდინარე ტეხურის ხეობაში რეკრეაციული ზონის განვითარებისთვის, სათავგადასწავლო და დასასვენებელი ატრაქციების მოწყობას, ხორციელდება საქართველოს მთავრობის, რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტროსა და გაეროს განვითარების პროგრამის რეგიონული და ადგილობრივი განვითარების ხელშეწყობა საქართველოში ფაზაურის ფარგლებში, საქართველოს მთავრობის, შვეიცარიის განვითარებისა და თანამშრომლობის სააგენტოს და ავსტრიის განვითარების თანამშრომლობის ფინანსური მხარდაჭერით. პროექტის ფარგლებში სენაკს გაეროს განვითარების პროგრამის მუდმივი წარმომადგენელი ლუიზა ვინტონი, რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტრო, შვეიცარიის განვითარებისა და თანამშრომლობის სააგენტოსა და გაეროს განვითარების პროგრამა საქართველოში NDF-ის წარმომადგენლები სტუმრობდნენ. პროექტის ღირებულება 80,000 ლარს შეადგენს. ამ ეტაპზე მოწყობილია შემეცნებით გასართობი ატრაქცია თოკების პარკი, ასევე დასრულებულია 130 მეტრის სიგრძის ზიპლაინის მოწყობა. აქტიურად მიმდინარეობს ინფრასტრუქტურული სამუშაოები, ღია ბაზრობის ადგილობრივი მეწარმეებისთვის, პროდუქციის გაყიდვა პოპულარიზაციის ხელშეწყობისთვის, პარკირება, ავტოკემპინგის ზონა შესაბამისი ინფრასტრუქტურით, ასევე იგეგმება ფრინველებზე დაკვირვების პლატფორმის მოწყობა. მალე სენაკის მუნიციპალიტეტი ტურიზმის განვითარების ერთ-ერთი მნიშვნელოვანი სეგმენტი გახდება. ახლა გული ძალიან მიცემს, ცოტა ნერვიულობ და აღელვებული ვარ. აქამდე ზიპლაინზე არასდროს ყოფილ ვარ. ეს ჩემი პირველი გამოცდილებაა. თუმცა მჯერა ყველაფერი კარგად იქნება. განსაკუთრებით მიამაყება, რომ ეს ზიპლაინი და თოკების პარკი სწორედ გაეროს განვითარების პროგრამისა და მუნიციპალიტეტის მხარდაჭერით მოეწყო. ისტორიულ ღირსშესანიშნავ ადგილთან ახლოს მდებარე ლოკაცია ტურისტებს ერთ სივრცეში მოიზიდავს. თბილისიდან ჩამოვედით, დავინტერესდით, გოგირდებით პირველ რიგში, ჩემი მეუღლის მხარე არის ეს და ძალიან სასიამოვნო არის აქ დასვენება. ვართ ბეთლემში და რა ვიცი, ვისვენებ ძალიან კარგად არის ცივი წყალი ტეხური და არის ასევე ცხელი წყლები გოგირდის, რომელიც როგორც ვიცი სამკურნალო არის და საკმაოდ სასარგებლო არის. თოკების პარკს ველოდებით გახსნას და სიამოვნებით გავიდოდით ამ ტროსებზე და ასე შემდეგ, ანუ ბეწვის ხიდი და ვიცით, რომ სხვადასხვა სანახაობები არის და ველოდებით მის გახსნას. ვურჩევთ, რა თქმა უნდა, ჩამოსვლას, სხვა ყველამ ნახოს, იმიტომ რომ არის ისეთი დასასვენებელი ადგილი, რომელსაც თითქოს საქართველოში შეიძლება ვერ ნახოთ, ან 1-2 თუ ნახავ. 2019 წელს ლეძაძამის ადმინისტრაციულ ერთეულში სოფლის მხარდაჭერის პროგრამის ფარგლებში მოსახლეობასთან კონსულტაციებითა და სოფლის კრებაზე მიღებული გადაწყვეტილებით 17 ინფრასტრუქტურული პროექტი განხორციელდა. ადგილობრივ მაცხოვრებელთა მიერ განისაზღვრა სოფლის პრიორიტეტები, რისთვისაც 64,000 ლარი გამოიყო. ლეძაძამესა და ბეთლემში, კვაოთის, ლეგოგიეს, ლესაჯაიეს, ჯოლევის უბნებში შიდა საუბნო საავტომობილო გზებსარეაბილიტაციო სამუშაოები ჩაუტარდა. მიმდინარე წელსაც სოფლის მხარდაჭერის პროგრამის ფარგლებში მოსახლეობის საჭიროების გათვალისწინებით მნიშვნელოვანი პროექტები ხორციელდება. ამის შესახებ მერის წარმომადგენელი ლეძაძამის ადმინისტრაციულ ერთეულში რომანოს ჯოჯუა ისაუბრებს. ლეძაძამის ადმინისტრაციულ ერთეულში შედის 6 სოფელი: ბეთლემი, ლეძაძამი, ლეგოგიე, ლესაჯაიე, კვაოთი და ჯოლევი. 429 კომლით, 1100 მაცხოვრებლით. სოფლის მხარდაჭერის პროგრამით სოფელ ბეთლემში კეთდება ცენტრალური გზის გარე განათების მოწყობა. 22 ბოძი აინთება და განათება პიენოთა ბანაკამდე. ტრასა ცენტრალური გზა, ცენტრალური საავტომობილო გზა. მის გარდა ასევე 12 ნატურა ბოძი აინთება სოფელ ლეგოგიეში. განათება ასევე საავტომობილო გზა. მნიშვნელოვანი არის სოფელ კვაოთში სამკურნალო წყლის, სამკურნალო აბანოს რეაბილიტაცია. სადაც დღესაც მიმდინარეობს სამუშაოები. 6 სოფელში მიმდინარე წელს იწყება უმნიშვნელოვანესად მნიშვნელოვანი სამუშაო გაზიფიცირება. დაწყებულია 2 სოფელში, ბეთლემსა და კვაოთის უბნებში და მოკლევადებში დაიწყება სხვა სოფლებში. სოფელ ბეთლემში
გაშენდა თოგების ატრაქციონი, ეგრეთ წოდებული zip-line, რომელმაც ხელი შეუწყო ტურისტების მოსვლას. თითქმის საქართველოს ყველა კუთხიდან დადიან ტურისტები, ათვალიერებენ და დიდ ავტომობილებს გამოხატავენ ამ საერთო ატრაქციონების მიმართ. ჩვენი ხლა ვიმყოფებით სოფელ ლეძაძამეში. სოფელი ლეძაძამე მდებარეობს სენაკის ჩრდილო-დასავლეთ ნაწილში, დაახლოებით 25 კილომეტრის დაშორებით. ლეძაძამის საჯარო სკოლა სამსაფეხურიანია, დაწყებითი, საბაზო და საშუალო. გარდა ამისა, ჩვენ შემადგენლობაში შედის ბერთემის დაწყებითი სკოლა კორპუსის სახით და კვაუთის კორპუსი. სულ მოსწავლეთა რაოდენობა ამჟამად შეადგენს 100 მოსწავლეს. მოგეხსენებათ, მძიმე პანდემიის პირობებში, როგორც საქართველოში მოქმედი სკოლები, ლეძაძამის საჯარო სკოლამაც თავისი ნაბიჯები გადადგა. მიუხედავად იმისა, რთული პროცესები იყო, მაინც ყველა მასწავლებელი მუშაობდა დისტანციურად, აბსოლუტურად ყველა მოსწავლე მეტნაკლებად შედარებით აკეთებდა პრეზენტაციებს და ყველა მოსწავლე შეფასებული იქნა. ლეძაძამე, რა თქმა უნდა, განსაკუთრებულია თავისი ბიომრავალფეროვნებით, თავისი გეოგრაფიული მდებარეობით და მდინარე ტეხური ამის მთქმელია ნამდვილად. უამრავი ღირსშესანიშნავი ადგილები არის აქ. პირველი ის, რომ კვაუთში არის კვაუთის მთავარანგელოზის სახელობის ეკლესია, რომელიც ფუნქციონირებს, 2 წელია უკვე წირვალოცვა მიმდინარეობს და სხვა სარიტუალო პროცესები, აბანოების მშენებლობა მიმდინარეობს, გზების მშენებლობა მიმდინარეობს და სხვადასხვა ინფრასტრუქტურული პროცესები, რომელიც ამ ბოლო 2 წლის განმავლობაში მართლა ღირსშესანიშნავად აწარმოებენ როგორც რაიონის ხელმძღვანელობა, ასევე სოფლის ხელმძღვანელობა. რაც შეეხება სკოლას, შევეხები 32 მასწავლებელია, აქედან 27 არის სერტიფიცირებული, რომელსაც გააჩნია უმაღლესი განათლება, თუმცა 25-ს უმაღლესი პედაგოგიური განათლება. მე შეურაცხყოფას არავის არ ვაყენებ, მაგრამ პედაგოგს მაინც უმაღლესი პედაგოგიური განათლება უნდა ჰქონდეს. 5 მასწავლებელი ემზადება შემოდგომაზე, გაივლის სერტიფიცირებას, კადრების დეფიციტი სკოლას არ აქვს. სახელმძღვანელოებზე, რა თქმა უნდა, დეფიციტი არ არის, ყოველდღიურ ინფორმაციას ჩვენ ვღებულობთ სენაკის საგანმანათლებლო რესურს ცენტრიდან სამინისტროს მეშვეობით, ასე რომ ტრანსპორტირება ნორმალურად მიმდინარეობდა, მოსწავლეების გადაყვანა სახელმძღვანელოებს დაურიგებთ, ბუკები მოსულია რესურს ცენტრში, ასე რომ ყველა პირობა არის იმისათვის შექმნილი სკოლაში, რომ მოსწავლე მართლა ისწავლოს და წინთან ახლოს იყოს. რაც შეეხება ინფრასტრუქტურულ პროექტებს, უკვე დაიწყო გაზიფიცირება, სხვათა შორის ეს წლების პრობლემა იყო, კვაუთში უკვე დაწყებულია, ბერთემში უკვე დაწყებულია და ალბათ შემოდგომაზე ეს პროექტი დასრულდება. ბეტონის გზა, მისასვლელი გზა, რომელიც კვაუთის მთავარანგელოზის სახელობის ეკლესიასთან არის, თითქმის მოწესრიგებულია. ბერთემში გზების პრობლემა ნამდვილად არ არის. ნუ ახლა მაქსიმალური კეთდება, რომ დაუნახავი არ უნდა იყოს დღეს ადამიანი ამხელა პროექტების შემყურე. სოფელში ბოლო წლებში შემიძლია ვთქვა 2012 წლის მერე რა გაკეთდა. ყველაზე დიდი პრობლემა სოფლისთვის რაც იყო, ეს იყო ცენტრალური გზა. აქ ტრანსპორტის მოძრაობა იყო თითქმის შეუძლებელი. ქალაქამდე ჩასვლას უნდოდა საათზე მეტი. დღეს კიდევ ისე კარგად არის ეს გაკეთებული, რომ 20-25 წუთში შეგვიძლია აღმოჩნდეთ რაიონულ ცენტრში. გარდა ცენტრალური გზისა, სოფელში ბევრი რამ გაკეთდა. ამჟამადაც მიმდინარეობს შიდა გზების მოწესრიგება. სოფლის პროგრამის მიხედვით კეთდება ეს ყველაფერი. ბეტონის გზა მაგალითად გაკეთდა ეკლესიამდე, გაკეთდა ლეგოდიეს უბანში რამოდენიმე კილომეტრი ბეტონის გზა. კიდევ კეთდება ახლა ისეთ ადგილზე, სადაც ტრანსპორტი ბავშვების მანქანა, რომელიც ბავშვებს ემსახურება, ვერ მოძრაობდა, აღმართი იყო და იქაც ახლა ამჟამადაც ამ წუთშიაც მიმდინარეობს მუშაობა. ეს მონაკვეთი უნდა გაკეთდეს. გარდა ამისა, გაკეთდა სოფელში, რასაც ვითხოვდით, არ ქონდა მოსაცდელი, დანგრეული იყო და გაკეთდა. მე ლეძაძამის თემში შემავალი უბანი არის კიდე აქ ბეთლემის უბანი ჩვენთან ახლოს, სადაც ტურისტული მიზიდულობის ცენტრად არის ფაქტიურად დასახელებული, სადაც გაკეთდა თოკების ატრაქციონი, გარდა ამისა გაკეთდა ბაზრობა, პატარა ბაზრობა, სადაც შეუძლია ადგილობრივ მაცხოვრებლებს გაყიდონ თვითნაკეთი ნივთები და ასევე პროდუქცია გაყიდონ იქ შეუძლიათ. დასაქმებული არის რამოდენიმე ადგილობრივი მცხოვრები, რომელიც ძალიან კარგია, რა თქმა უნდა. სოფლის მოსახლეობა, რა თქმა უნდა, იმით რაც კეთდება სოფელში არის კმაყოფილი. ახლა ყველაზე დიდი პროექტი, მე თუ მკითხავთ, გზის მერე არის გაზის გაყვანილობა. უკვე მოტანილი არის ეს მილები, დასაქმებული არის ადგილობრივი მოსახლეობა ამ სამუშაოზე.
ჩვენ ახლა ვიმყოფებით მთავარანგელოზის სახელობის ეკლესიაში, რომელიც მე-11-მე-12 საუკუნით თარიღდება. აღსანიშნავია, რომ წლების წინ პირველად აღნიშნულ ეკლესიას რეაბილიტაცია ჩაუტარდა ფონდ ქართუს დაფინანსებით. როგორც ემოთ აღნიშნეთ, ჩვენ ახლა ვიმყოფებით სოფელ კვაუთში, კვაუთის მთავარანგელოზის სახელობის ეკლესიაში, რომელიც გაშენებულია მე-11-მე-12 საუკუნეებში. რამდენჯერ დანგრეულა ეს ეკლესია და რამდენჯერ აღუდგენია, თუმცა ძალიან დიდი დანაკლისი ამ ეკლესიამ ჯერ კიდევ დიდ თურქობის დროს განიცადა. შემდეგ განიცადა კომუნისტების პერიოდში, მაგრამ 3 წლის წინ აღდგა ეს ეკლესია და თვეში ერთხელ დღეს მიმდინარეობს წირვა. ყველანაირი რიტუალური პროცესი, რა თქმა უნდა. კვაუთი თავისი გეოგრაფიული მდებარეობით, მოსახლეობით მართლა ერთ-ერთი განსხვავებული სოფელია სენაკის მუნიციპალიტეტში, ჯერ კიდევ მაშინ აქ ცხოვრობდნენ ძიმისტარიშვილები, ჩიქოვანები, თუმცა დღეს ეს გვარი არ ცხოვრობს, მაგრამ ამ ხალხს ძალიან ბევრი გაუკეთებია სოფლისთვის. დაუარსებია პირველდაწყებითი სკოლა, შემდეგ ამშენებლობის საქმეში ძალიან დიდი წვლილი მიუძღვის ამ გვარის წარმომადგენლებს. კვაუთი თავისი, რა თქმა უნდა, ბიომრავალფეროვნებითაც გამორჩეული სოფელია. აქ თქვენ ხედავთ წიწვოვან მცენარეებს, კოლხურ ბზას, რცხილას, ჯაგრცხილას და ასე შემდეგ. მოსახლეობა მიგრაციის შემდეგ იმდენად არ ცხოვრობს, თუმცა რა თქმა უნდა, დიდი ქალაქებიდან ამოდიან და დიდი სიყვარულით გახსნის პერიოდში ძალიან ბევრ მოსახლეობას მიუძღვის აი ამ გახსნის პერიოდში მონაწილეობა. კვაუთის მოსახლეობა, რა თქმა უნდა, იმითაც არის გამორჩეული, რომ მაშინაც თავისი ბიომრავალფეროვნებით, თავისებურებებით გამორჩეული იყო და აი სუბტროპიკულ მცენარეებს ვერსად ლეძაძამეში ვერ ნახავთ, გარდა კვაუთის, ამიტომ რომ ცივი ჰაერის მასები აქ შემოსვლას ესე იგი ვერ ახერხებს და მანდარინი, ციტრუსი, ფორთოხალი, ეს მცენარეები აქ ბროწეული განსაკუთრებით ხარობს. ვიმყოფებოდით კვაუთში და რამოდენიმე გვარის წარმომადგენლებზე რო არ ვისაუბროთ, ყოველთ შეუძლებელია. რა თქმა უნდა, პირველ რიგში დგებოაძეები, აფშილავები, დამინიები, ჯიქიძეები, ხურცილავები და მე მინდა მოგახსენოთ შუშანიებზე. ვიმყოფებით ჩვენ ახლა კვაუთის დამოუკიდებელი დაწყებითი სკოლის შენობის ტერიტორიაზე. ამ სკოლას საუკუნისა და მეტი ისტორია აქვს. დღეს ეს ერთ-ერთი კორპუსია ლეძაძამის საჯარო სკოლაში და მინდა ვისაუბრო იმ ქალბატონზე, რომელიც 60 წლის განმავლობაში იყო გამგე-მასწავლებელი კვაუთის დამოუკიდებელ დაწყებით სკოლაში. ეს არის ხეროვიმა შუშანია. ძალიან ბევრი გაუკეთებია ამ გვარის წარმომადგენლებს ამ სკოლისთვის, ამ სოფლისთვის და კერძოდ ამ ქალბატონისთვის და მართლა მისაღებია დღეს 10 მოსწავლეს სწავლობს ამ სკოლაში და უსურვებს წარმატებებს, გამრავლებას ამ სოფელს და იმ ინფრასტრუქტურული პროექტების წარმატებით განხორციელებას, რომელიც მიმდინარეობს და მომავალშიც გაგრძელდება. ჩვენ ახლა ვიმყოფებით სართანიების ოჯახში. ვიყო კვაუთში და სართანიები რო არ ახსენო, ნამდვილად შეუძლებელია. ეს ქალბატონი არის დუშა ჯოჯოა, რომელიც წლების მანძილზე მუშაობდა ბიოლოგიის მასწავლებლად ლეძაძამის საჯარო სკოლაში. 65 წლიანი პედაგოგიური მუშაობის გამოცდილება გააჩნია. მისი გაზრდილია უპირველესად თავისი უსაყვარლესი შვილები, ბატონი ვახტანგი, ბატონი დევიძი და ქალბატონი ნინო, შემდეგ დღეს აკრებულოს თავმჯდომარე ბატონი კახარუსია, დღეს დეპუტატი ლეძაძამის გენადი ხუხუნი, წმუნებული რომანოს ჯოჯოა და უამრავი სხვა. ჩვენ ყველას გვიყვარდა დღესაც ჩამესმის მისი ჩატარებული ბოტანიკა, ზოოლოგია და ანატომია, დღეს გაერთიანებული ბიოლოგია, მაგრამ რატომღაც მაინც ის დიფერენციაცია მიგვაჩნდა სასიხარულოდ. დუშამასებელო, ხო გახსოვს თქვენს მიერ ჩატარებული გაკვეთილი? როგორი მოსწავლეები გაზარდეთ? დიახ, ძალიან კარგი, ძალიან უსაყვარლე შულები განიგავზარდეთ. დიახ, კი ბატონო. დიდხანს გვეყოლოს დუშამასებელი ჩვენს გვერდით საამაყოდ არაჩვეულებრივი დედა, შესანიშნავი უფროსი მეგობარი, ბრწყინვალე ჰუმანისტი. ჩვენ ახლა გავდივართ განწყობის თეორიას უზნაძისი და 40 წლის წინ გვასწავლა ქალბატონმა დუშამ განწყობის თეორია და კომუნიკაცია და დამოკიდებულება. დიდხანს იყავით ქალბატონო. აი ასე დასრულდა ჩვენი მოგზაურობა ლეძაძამის ადმინისტრაციულ ერთეულში. მე ყველა ტურისტ ურჩევ, ვის მოხდება სამაგრელოში ნახოს ეს ადმინისტრაციული ერთეული თავისი ღირსშესანიშნაობებით.